მე მინდა რომ თუ შეიძლება თქვენი ყურადღება ვითხოვო. შეგვიძლია დავიწყოთ უკვე ძვირფასო კოლეგებო, ყველას მოგესალმებით დღემშვიდობისა. სამდროს კოპირში გახლავთ თანათავმჯდომარე ვარ საპარლამენტო ასამბლეის ევრონესტის და მე ჩემთვის პატივია რომ ეხლა სიტყვა გადავცე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ არჩილ თალაკვაძეს რასამად ოფიციალურად გახსნას ევრონესტის პლენარული სხდომა მე-8 სესია. ბატონ თავმჯდომარე გთხოვთ. ძვირფასო ქალბატონო პრეზიდენტო, ევროპის პარლამენტის ვიცე-პრეზიდენტო, თანაპრეზიდენტო ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეისა. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო კოლეგებო, მე მოხარული ვარ, რომ საქართველო დღეს მასპინძლობს ევრონესტის პლენარულ სხდომას პირველად, მას შემდეგ რაც ეს ფორმატი ჩამოყალიბდა შექმნა და მე განსაკუთრებით ჩემთვის დიდი პატივია, რომ აქვს საშუალება, რომ ყველას მოგმართოთ დღეს თბილისში. უნდა ვთქვა, რომ ევრონესტის სესია ძალიან დროული და სტრატეგიულია ჩვენთვის. ჩვენ რა თქმა უნდა მოვიხსენიოთ და გავიხსენოთ მნიშვნელოვანი მოვლენები, როგორიც არის აღმოსავლეთ საპარტნიორობის ინიციატივის მე-10 წლის დავი და ასევე ლისბონის შეთანხმების ძალაშესვლა. ამავე დროს ჩვენ გვინდა რომ ასევე აღნიშნოთ და გავიაზროთ ჩვენი მომავალი კონკრეტული ნაბიჯები იმისათვის, რომ ჩვენი მისწრაფებები რეალობაში ახსრულდეს. ეს არის აბსოლუტურად სწორი დრო ალბათ, რათა გავამტკიცოთ ჩვენი მიღწევები, გავამტკიცოთ ჩვენი პასუხისმგებლობა აღებული ვალდებულებები მომავალს, რათა მომავალს უყუროთ მეტი სიმამაცით, იმედითა და გადაწყვეტილებით. გასულ წელს ძვირფასო მეგობრებო, გასულ კვირას ჩვენი საპარლამენტო კომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლეიენმა აბსოლუტურად სწორედ აღნიშნა, რომ ევროპა გახლავთ ნამდვილად ძალიან ძვირფასი რამ, რაც ჩვენ მემკვიდრეობის მივიღებთ. ევროპა არის დაპირება, ევროპა არის მომავალი, ევროპა არის ის, რაც ჩვენ ყოველდღე უნდა ავაგოთ, აგურ ავაშენოთ. მართლაც ჩვენ არ უნდა მივიღოთ მშვიდობა ევროპაში, რომ რაღაცა როგორც თითქოს თავისთავადი. ჩვენ ასე უნდა მივუდგეთ, ასეთი მისწრაფებებს უნდა მივუდგეთ ამ საკითხს. ჩვენ ყველამ უნდა ჩვენ წვლილი შევიტანოთ მის დასაცავად. ეს კარგად ჩანს ჩვენს ჩართულობაში არსებული უშიშროებებსა და თავდაცვის პოლიტიკის შექმნის მისიებში და იმ გაუმჯობესებულ, გამტკიცებულ თანამშრომლობაში ჩვენ სამართალდამცავ ორგანიზაციებთან და ორგანოებთან, რომელთან ჩვენ თანამშრომლობთ ევროკავშირთან. თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა აღინიშნოს ჩვენი წვლილი იმ ღირებულებებში და პრინციპებში, რომელიცაც ასევე იცავს ევროპა. ამ კუთხით ჩვენ კარგად იცით, რომ საქართველომ განხორციელდა ცვლილებები, კონსტიტუციური რეფორმები 2017-2018 წლებში, რომელიც ვენეციის კომისიამ ამგვარად შეაფასა. ეს გახლავთ დასრულება საქართველოს პოლიტიკური სისტემის ევოლუციისა, საპარლამენტო სისტემის გამტკიცების კუთხით და წარმოადგენს პოზიტიურ ნაბიჯს საქართველოს ეს არის საქართველოს სახელმწიფო წყობის გამტკიცება, ხელს უწყობს კანონის უზენაესობას, დემოკრატიის აღმატებას და ძირითადი უფლებების დაცვას. ეს კონსტიტუცია ამტკიცებს, ამყარებს ძალიან ძლიერ მხარდაჭერას ევროპისა და ევროატლანტიკურ მისწრაფებას, ჩვენს მისწრაფებას ამ კუთხით და კაფეოდ აყალიბებს და ამბობს, რომ ინტეგრაცია ევროპაში, ევროკავშირში და ნატოში არის საქართველოს უმაღლესი პრიორიტეტია საქართველოს საგარეო პოლიტიკაში. საქართველოს პარლამენტის ახალი რეგლამენტი აპრეცედენტად აძლიერებს საპარლამენტო კონტროლს, ზედამხედველობას, ამარტივებს კანონშემოქმედებით პროცესს და აძლიერებს პარლამენტის საშუალებას, რომ ანგარიშგებადი გახსას აღმასრულებელი შტო თავდაპირველისა. ფაქტიურად ეს სტატისტიკა ამას ყველაფერს კარგად გვაჩვენებს და არ არის არც ერთი სექტორი სახელმწიფოში მთავარ
მოგზაურობაში უსაფრთხოება არის თუ უშაშროება, რომელიც არ გადის ძალიან მტკიცე და მკაცრ შემოწმება საპარლამენტის მხრიდან. პარლამენტის ახალი პროცედურები ასევე შემდგომშიც გააძლიერებს პოლიტიკის შექმნას და ზედამხედველობას და კონტროლს პარლამენტის მხრიდან. ერთი წლის უკან საქართველოს პარლამენტმა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო, რომ გადასულიყო სრულად პროპორციულ არჩევნების სისტემაზე არსებული მდგომარეობიდან 2024 წლისთვის. არც ერთ ადმინისტრაციას, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც ხელისუფლებაში იყო, მანამდე ადრე ესეთი გადაწყვეტილება არ მიუღია. სამწუხაროდ, საქართველოს პარლამენტმა ვერ შეძლო, რომ თარიღი შეეცვალა ასეთი ცვლილებისათვის, არჩევნების ცვლილებისათვის და 2024 წლიდან 2020 წლამდე გადმოიტანა ეს. თუმცა, ჩვენ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი ორ მიზეზის გამო. პირველ რიგში, ჩვენ მუდმივ გვაქვს მოლაპარაკებები პოლიტიკურ ოპოზიციასთან იმისათვის, რომ მოვემზადოთ ყველანი კარგად 2020 წლის არჩევნებისათვის და მეორეც, ჩვენ მუშაობთ ოევთოს ოდირის რეკომენდაციებზე მუშაობთ, რათა იმისათვის, რომ არჩევნების წესები შეიცვალოს, გაუმჯობესდეს გარკვეულწილად, ეს არის მედიასთან დაკავშირებით, კამპანიის დაფინანსებასთან დაკავშირებით, ქალების ჩართვასთან დაკავშირებით პოლიტიკის სფეროში და მინდა რომ განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო ყველა დაინტერესებული მხარისადმი, როგორც ოპოზიციისა პარტნიორებისათვის, ისე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს მინდა გადავცე ეს მადლიერება თავიანთი წვლილისათვის. ქალბატონებო და ბატონებო, წელს ჩვენ მივიღეთ 2019-2020 წლის სამოქმედო გეგმა ასოციაციის ხელშეკრულების შეთანხმების განსახორციელებლად. აქ არის განსაზღვრული სტრატეგიული მიზნები, ამოცანები სამ ძირითად განზომილებაში სფეროში. ეს არის კანონშემოქმედებითი საქმიანობა, კონტროლი ასოციაციის ხელშეკრულების აღსრულებაში და ასევე შესაბამისად ცნობიერების ამაღლების სფეროში. საქართველოს მისწრაფება ევროპისადმი და ატლანტიკური მისწრაფება ძალიან მაღალია და ჩვენ გრძნობთ ხარდაჭერას ჩვენი მოსახლეობის მხრიდან. სამოქმედო გეგმა არის ძალიან ეფექტური ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ თამჭიდროდ ვითანამშრომლოთ სხვადასხვა სფეროში, რომელიცაც ძალიან დიდი ინტერესი აქვს გამოხატული ჩვენი მოქალაქეების მხრიდან. ეს არის უშიშროება, საზოგადოებრივი ჯანდაცვა, გარემოს დაცვა და ტრანსპორტის სფერო. ეს დოკუმენტი არის კიდევ ერთი ნაბიჯი წარმატებული განხორციელებისათვის ასოციაციის ხელშეკრულებისა, რომელსაც ჩვენ ვუყურებთ როგორც ეს არის მთავარი გასაღები ჩვენი საიმედო მომავლისათვის. მე მინდა რომ დაგარწმუნოთ, რომ მშვიდობიანი, სტაბილური და ჩვენდა ესეთი კეთილდღეობით სავსე ქვეყანა და მივცეთ და დაუტოვოთ ჩვენ შვილებს. სწორედ ამისთვის იბრძოდნენ ჩვენი მოქალაქეები 30 წლის წინ 9 აპრილს. სწორედ აქ რუსთაველის პროსპექტზე. შესაბამისად, მართლა ჩვენ ამ პროცესს ძალიან სერიოზულად ვუყურებთ და რა თქმა უნდა ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა დაინტერესებული მხარე ძალიან აქტიურად იყოს ამ პროცესში ჩართული. ძირფასო მეგობრებო, საქართველოს აქვს აღებული ვალდებულება, რა თქმა უნდა და ის ინარჩუნებს ამ ვალდებულებას, რომ თავის წვლილი კვლავ შეიტანოს ამ ძლიერ თანამშრომლობაში, აღმოსავლეთ პარტნიორობაში, ბოლო 10 წლის განმავლობაში, რომელიც არის ეფექტური ჩარჩო. ხოჭოს ამ პარტნიორების ინიციატივა მოახერხა, რომ ეს ინსტანცია ჩვენსა და ევროპას შორის შემცირებინა და არის ფაქტურად ძალიან ამბიციური ორმხრივი დღის წესრიგი გვაქვს. საქართველოს ძალიან განსხვავებული ხე იმისგან, რაც ის იყო 10 წლის წინ და ჩვენ ვხედავთ ყველანი ამ ცვლილებას საკმაოდ კარგად. ჩვენ ვართ ახლა სტრატეგიული პარტნიორები ვართ და ბოლო 10 წლის შემდეგი 10 წლის განმავლობაში ჩვენ გვინდა რომ ასევე დინამიურად გაგრძელდეს ეს პროცესიც. ჩვენ გვაქვს ამის სტრატეგიული ხედვა გვაქვს. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმ ღელვარე დროს და მზარდ გეოპოლიტიკურ კონკურენციას, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირი კვლავაც
ინარჩუნებს და სერიოზულად აღგონს აღმოსავლეთ ევროპის რეგიონს, როგორც გეოპოლიტიკურ ინტერესებს, თავის ინტერესებს ამ სფეროში და კვლავაც ხელს უწყობს ამ რეგიონების განვითარებას, დემოკრატიის განვითარებას ამ რეგიონებში. ჩვენ ფაქტიურად უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალი ევროკომისია აღიარებული და გამოცხადებული როგორც გეოსტრატეგიული კომისია. ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ კომისიასთან, ჩვენ მას უყურებთ როგორც ჩვენს მეგობარს, ჩვენს პარტნიორს, მხარდამჭერს ამ ძალიან რთულ პროცესში. ამავე დროს ჩვენ ვიცით და გვწამს, რომ ეს თანამშრომლობა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებთან, როგორიც არის საქართველო, მოლდოვა, უკრაინა და მათი ძალიან მნიშვნელოვანი ამ ქვეყნებს შორის პარლამენტ შორისი ასამბლეა ჩამოყალიბდა და შეიქმნა, იმიტომ რომ ეს უკეთ იცავს ჩვენ საერთო ინტერესებს ევროპულ და ევროატლანტიკური სწრაფვისაკენ. ასევე ძალიან ჩვენ საერთო პრობლემებიც აგვაქვს, რომელიც გახლავთ შედეგი რუსეთის ფედერაციის აგრესიისა და რუსეთის მიერ ჩვენ ტერიტორიების ოკუპაცია. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ გვეამაყება ჩვენი მიღწევები და ჩვენ მადლიერები ვართ თქვენი მხარდაჭერისათვის, თქვენი ჩართულობისათვის. მიუხედავად ამისა, ჩვენ სრულად გვესმის, რომ დემოკრატიული კონსოლიდაცია, გამტკიცება და ეკონომიკური განვითარება ყოველთვის არის სამუშაო, რომელიც არასდროს არ სრულდება, ეს არის სამუშაო პროგრესი. პრობლემები, რა თქმა უნდა, რჩება და ჩვენ ყოველთვის უნდა შევეცადოთ ეს პრობლემები გადავლახოთ და რაღაცა ახალი ძლიერად შევცვალოთ. ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენ მოქალაქეებთან ერთობლივად გავაკეთოთ ესა. ჩვენ გვაქვს ასევე ძალისხმევას არ ვაკლებთ იმას, რომ თუმცა ეს ჩვენ ძალისხმევებს ხელს უშლის გარკვეულად რუსეთის ოკუპაცია და მისი დესტრუქციული და აგრესიული ქმედებები. რუსეთი ცდილობს, რომ ძირი გამოუთხაროს საქართველოს, შეარყიოს საქართველოს მიღწევები. მას აქვს აგრესიული, უფრო და უფრო აგრესიული მიდგომები. მაგრამ ჩვენ ძალიან პრაგმატულები ვართ და პასუხისმგებლობიანად მოქმედებთ აქ. რათა გავამტკიცოთ მშვიდობა და უშიშროება და უსაფრთხოება რეგიონში. ჩვენ გვინდა რომ გავაძლიეროთ და გავაუმჯობესოთ ჩვენი ეკონომიკა და ასევე ვითანამშრომლოთ ჩვენს პარტნიორებთან და დარწმუნებული რომ ჩვენ პარტნიორებთან ერთად ჩვენ გადავლახავთ ამ სირთულეებს. ბოლო მსხვერპლი რუსეთის ოკუპაციისა გახლავთ ექიმი ვაშა გაფრინდაშვილი, რომელიც ჯერ კიდევ უკანონო და პატიმრობაში იმყოფება ცხინვალის ციხეში, საპატიმროში, იმისათვის, რომ იგი ცდილობდა სამედიცინო დახმარება აღმოეჩინა ერთ-ერთი ადამიანისათვის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ასეთი რამე კიდევ მუდმივად ხდება ხოლმე და რუსეთის მთავრობა და დე-ფაქტო მთავრობა ცხინვალისა ფაქტიურად ის ცდილობს, რომ ეს ჩვენთვის საზიარო ღირებულებებს ძირი გამოუთხაროს. ეს მიუღებელია. არა მხოლოდ პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ ასევე ჰუმანური და ყველა თვალსაზრისით, მორალური თვალსაზრისით. და საბოლოოდ ნება-მომეცით დავასრულო, მინდა მადლიერება გადაუხადო ევროკავშირის წევრ ქვეყნებს იმისათვის, რომ ისინი მუდმივად მხარს გუჭერენ ჩვენს ინსტიტუციურ და დემოკრატიულ ტრანსფორმაციის გზაზე. მას შემდეგ, რაც ჩვენ ხელახლა მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა. ჩვენ საკმაოდ გრძელი გზა გამოვიარეთ, რათა ამ წერტილში მოვსულიყავით, ამ ეტაპზე მოვსულიყავით და ვაპირებთ ასევე გავაგრძელოთ ჩვენი სვლა მომშვიდობიანი, კეთილდღეობითი მომავლისკენ. მადლობთ და იმედი მაქვს, რომ ისიამოვნებთ თქვენი ვიზიტი და თქვენი ყოფნით საქართველოში და თბილისში. მადლობთ, ბატონო სპიკერო, თქვენი ენთუზიაზმით სავსე, იმედით სავსე სიტყვებისათვის და ეხლა კი მინდა რომ ჩემთვის პატივია რომ სიტყვა გადავცე საქართველოს პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. Her Excellency, Madame Salome. ასე რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. მადლობთ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის თანაპრეზიდენტებო, ძვირფასო სტუმრებო, ჩემთვის პატივია მართლაც რომ ყველას მოგესალმოთ აქ მერვე პლენარულ სხდომაზე ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეისა საქართველოში და საქართველოში როგორც უკვე თქვა პირველად მასპინძლობს საქართველოს ფორმატს. ჩვენ აღნიშნავთ 10 წლის თავს აღმოსავლეთ პარტნიორობის თარიღს.
და მართლაც და პირველ რიგში მადლობა გადაუხადოთ ჩვენს პოლონელ და შვედ პარტნიორებს ამ ინიციატივისთვის, რომელიც ძალიან წარმოუდგენლად წარმატებულია ასევე ევროკავშირს, აი პარლამენტს, რომელსაც ჩვენ აქ მასპინძლობთ დღეს, რათა მათ მთელი ამ წლების განმავლობაში თანამშრომლობისათვის, რომელმაც მოგვიყვანა და უფრო დაგვაახლოვა ევროკავშირთან ამ ძალიან ახლო ინსტიტუციურ ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. და მხოლოდ მე არ გულისხმობ მხოლოდ ინსტიტუციურ სიახლოვეს, არამედ კულტურისა და საზოგადოების სიახლოვეს. ეს არის ამან განამტკიცა ჩვენი დემოკრატიული სტაბილურობა, დემოკრატიული განვითარება. ჩვენი დიპლომატია და ეხლა ჩვენ გვაქვს თავისუფალი სავიზო რეჟიმი, ასე DFTA გვაქვს ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის ხელშეკრულება და ასევე ჩვენ გავხდეთ ასოცირებული წევრი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც გვაქვს საშუალება არის, რომ ჩვენ მივიღოთ ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებები ევროპასთან ერთად, ევროკავშირთან ერთად. ჩვენ გრძნობთ ჩვენ თავს უფრო დიდი საზოგადოების, დიდი ოჯახის წევრად და ჩვენ გვესმის, რომ ჩვენ გვაქვს ერთნაირი მისწრაფებები, ერთნაირი ღირებულებები, საზიარო ღირებულებები და ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სოლიდარობა, ჩვენ გვესმის სრული პასუხისმგებლობა ამასთან დაკავშირებით და ჩვენ, რა თქმა უნდა, ასევე პასუხობთ იმ სირთულეებს უსაჩიშროების კუთხით, რომელიც არსებობს აი ეს შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ წვლილი შეგვაქვს, ეს არის ნატოს სამშვიდობო ძალები, მისიები თუ სხვადასხვა და იმისათვის რომ მეტ დემოკრატიას, მეტ მშვიდობას, მეტ სტაბილურობას მივაღწიოთ, ამისათვის რა თქმა უნდა ეს კონსოლიდირება უნდა მოახდინოს ჩვენი ძალისხმევისა. ეს ძალისხმევა უნდა გაძლიერდეს და გამტკიცდეს, რათა უფრო გადავლახოთ უფრო პრობლემური ეტაპები, პრობლემური სტადიები, აი სხვადასხვა იურიდიულ თუ ეკონომიკურ სფეროებში. ჩვენ იმისაც რომ მივაღწიოთ უფრო ნათელ საიმედო და ნათელ მომავალს. რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა ვიცადოთ კიდე შემდეგი 10 წელი. ყოველ შემთხვევაში მე ესე არ ვფიქრობ, ჩემი პირადი წმენდა და პირადი მოსაზრება და ინტუიცია ესეთია. როდესაც ჩვენ ვამბობთ, ჩვენ პირველ რიგში ეს არის ჩვენი მოქალაქეებს გულისხმობ მე. ჩვენ მოქალაქეებს რა თქმა უნდა შევხედოთ ერთად ჩვენს მომავალს, ჩვენ მომავალ ეტაპებს, თუ რა უნდა მივახციოთ, რა ინსტრუმენტები უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ შემდეგ ეტაპებზე და შემდეგ დონეებზე გადავიდეთ. იმისათვის რომ მივახციოთ ჩვენ საბოლოო მიზანს საბოლოო ინტეგრაციის, ამისათვის ჩვენ მხოლოდ უბრალოდ არ უნდა გავიმეოროთ, რომ ჩვენ კმაყოფილები ვართ მიღწეულით, არამედ ჩვენ უნდა კრეატიულად ვიაზროვნოთ, ჩვენ უნდა რაღაც ახლებური, არაორდინალური გზები გამოვნახოთ ამის მისაღწევად, ახალი ინსტრუმენტები და გვჭირდება და ახალი ტიპის ძალისხმევა გვჭირდება. ჩვენი მიზანი არის, რომ ჩვენს ახალი კონსტიტუციისთვის ახალი პირობები შევქმნათ, ახალი ჩარჩო შევქმნათ და ფაქტიურად მე ამ დოკუმენტის გარანტორი და დამცველი ვარ კონსტიტუციისა. ამის სხვა ალტერნატივა საქართველოს არ აქვს. და შესაბამისად არც სხვა ალტერნატივა არ აქვს არც ხელისუფლებას, არც მის მოქალაქეებს, არც მის მოსახლეობას. და შესაბამისად მე იმედი მაქვს, რომ და ფაქტიურად იმედი მაქვს, რომ სკეპტიციზმისთვის მომავალში ადრიგლი აღარ დარჩება. ფაქტიურად საქართველო აღიარებს იმ ღირებულებას, რომელიც ჩვენ გვაქვს საზიარო კულტურული ფასეულობები, ღირებულებები და ჩვენ ერთნაირად უყურებთ ჩვენს მომავალს. ასე რომ რა თქმა უნდა მე არ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არ არის სირთულეები და გამოწვევები, არის სირთულეები ევროკავშირთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის როგორც შიდა, ასე გარე ფაქტორები, სირთულეები, რა თქმა უნდა კრიზისების დროს ევროკავშირსაც თავისი რაღაც სირთულეები აქვს, შიდა და გარე კრიზისები აქვს, რომელსაც ის ლახავს და ფაქტიურად და მომავალი პერსპექტივებისაკენ მიემართება. რა თქმა უნდა ჩვენ ვიზიარებთ ამ სირთულეებს, რომელიც ბევრი ქვეყნისათვის, ცივილიზებული სამყაროს ბევრი ქვეყნისთვის საერთო სირთულეები აქვს და საქართველო აქ არ არის გამონაკლისი თავის სირთულებით, ასე რომ არის პოლარიზაცია საზოგადოებისა
და მე მოწადინებული ვარ ძალიან და ჩემი მას შემდეგ რაც პრეზიდენტი გავხდი მე ვცდილობ რომ ეს პოლარიზაცია დავძლიო და გადავლახოთ ეს არის პოლარიზაცია სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს შორის თვითონ საზოგადოებს შორის მედიას შორის და რა თქმა უნდა ხელისუფლებას შორისაც ჩვენ უნდა გადავლახოთ დავძლიოთ პოლარიზაცია იმიტომ რომ არც ერთი საზოგადოება რომელიც ანტაგონისტური და გაყოფილია იგი ვერ გამონახავს რესურსებს პოლარიზებული და ესეთი საზოგადოება ვერ გადალახავს ამ სირთულებს ვერ იპოვის იმ საშუალებებს და არც ერთი საზოგადოება რომელიც არის სრულიად გაყოფილი ვერ შეძლებს რომ გადაძლიოს თავის ეგზისტენციალური სირთულეები პრობლემები თავის ეს არსებო პრობლემები მით უმეტეს როდესაც იგი ოკუპირებული არის რუსეთის მიერ გაყოფილი გახეთქილი საზოგადოება უფრო მარტივი არის ეს ოკუპაციისთვის ის ვერ დაძლევს ის ამ ოკუპაციის ამ პრობლემას და ის ვერც მიიღებს სრულ მხარდაჭერას თავის პარტნიორებისაგან გახეთქილი საზოგადოება ვერ ჩაერთვება მთლიანად პოლიტიკური გამოსავალის ბოლომდე ვერ იპოვის ის ბოლო პოლიტიკურ გამოსავალს ვერ ჩაერთვება იგი მთლიანად პოლიტიკურ დიალოგში და დიალოგი კი აუცილებელია პოლიტიკურ ძალებს შორის ასევე დიალოგი აუცილებელია ყველა შესაბამის აქტორს შორის მოქმედ პირს შორის დაინტერესებულ მხარეს ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი ფორმატის უნდა შეიცვალოს კიდე უკეთესი უნდა ავიდეს სხვა სიხარისხზე სხვა დონეზე პოლიტიკურ დონეზე უნდა ავიდეს ამას სხვა ალტერნატივა არ აქვს როგორც დღესაც ვხედავთ სიტუაცია აი ვაშა გაფრენდაშვილის მაგიდა ექიმი ვაშა გაფრენდაშვილის მაგალითზე რომელიც უკვე თქვა ჩვენ ვხედავთ რომ აი ეს არაფერი ესეთი სუფთად ჰუმანიტარული საქმეც კი როდესაც ექიმი იყო დაპატიმრებული უკანონო დაკავებული როდესაც ის თავის პროფესიულ ვალდებულებას ასრულებდა რომელიც ის რა თქმა უნდა ჩვენ გვესმის რომ ეს უნდა იყოს მათი საქმიანობა ადამიანების ისეთ პროფესიად როგორც ექიმები ეს უნდა იყოს საზღვრებს გარეშე პოლიტიკური საზღვრებს გარეშე არც ერთი ფორმატი ამას ვერ პასუხობს ამ გამოსავალს ვერ პოულობს და ვერ ძლევს ამ პრობლემას ბიუროკრატიულ დონეზე პარტნიორობა ასევე გულისხმობს რომ ჩვენ უფრო უნდა ვიპოვოთ პოლიტიკური გამოსავალი უნდა ჩავრთოთ ევროკავშირის პოლიტიკური მოთამაშეები აქტორები იმისათვის და იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ უნდა და იმიტომ რომ ესკალაცია არ უნდა მოხდეს ამ პრობლემების არსებული პრობლემების აუცილებელია სტაბილურობის მიღწევა საქართველოსათვის და რეგიონისთვისაც მთლიან რეგიონისთვისაც ევროპისთვისაც ეს აუცილებელი და არავის არ ჭირდება არც საქართველოს ჭირდება ეს ესკალაცია არც დაძაბულობა არც რეგიონს და არც ევროპას საერთოდ ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევქმნათ შევიმუშაოთ უფრო ეფექტური გზები და საშუალებები იმისათვის რომ დავძლიოთ რუსეთის ოკუპაცია ჩვენ უნდა მოქალაქეებს საქართველოში მცხოვრებ მოქალაქეებს შესაბამისად ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ადამიანებსაც უნდა მივცეთ უზრუნველყოთ მათთვის თანაბარი უფლებები რათა მათ მიიღონ და განახორციელონ თავიანთი 4 ძირითადი პრინციპები და ძირითადი უფლებები რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია ევროკავშირისათვის რა თქმა უნდა მე აქ არ ვასრულებ ჩემი სიტყვით და გამოსვლით ყველაფერს და ვერ დავასრულებ ამ სიტყვას იმის გარეშე რომ არ გთხოვოთ რომ ეს არის გთხოვნა რომელთაც ყველას მივმართავ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას მივმართავ ასევე წერილობითაც გასული კვირების განმავლობაში მიმართავდი აი დღეს 9 ფაქტიურად დეკემბერს ერთი თვე გავიდა უკვე ბატონე ვაჟა გაფრინდაშვილის დაკავების შემდეგ და მინდა რომ თხოვნით მოგმართოთ ასამბლეას რომ შემოგვიერთეთ ამ ჩვენს აი თქვენს მისწრაფებაში და თხოვნეთში რათა გათავისუფლებული იყოს მიმართვაში რათა მოხდეს დაუყოვნებლივ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება და იმედი მაქვს რომ აქ ყველა შეუერთდება და გაიზიარებს ამ მიმართვას და ამ თხოვნას და ასე რომ და ეს არის ალბათ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება რომ ადამიანი იყოს გათავისუფლებული მადლობას მოგახსენებთ და გისურვებთ წარმატებულ მუშაობას დღევანდელ დღეს კეთილი უღმესი მადლობა ქავატონო პრეზიდენტო დიდი მადლობა თქვენი სიტყვისთვის კოლეგებმა
უკვე ვიცით, რომ დღის ეს რიგში ასევე გვაქვს მოთხოვნა ბატონი ექიმის განთავისუფლებას, რომელიც იყო უკანონოდ დაბატიბრებული. ამაზე გვექნება დისკუსია სესიის სხვა ნაწილში. ეხლა სიტყვას გადავცემ ქალბატონ კლარა დობრევს, რომელიც არის ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მონაწილეობისთვის. ქალბატონო კლარა, დიდი მადლობა. ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო თავმჯდომარე, თანა პრეზიდენტებო, კოლეგებო, მეგობრებო. დიდი პატივია თქვენს წინაშე ვისაუბრო პრეზიდენტ სასოლის სახელით მერვე პლენარულ სესიის ფარგლებში. მინდა მადლობა უთხრა ორგანიზატორებს ამ ღონისძიების თბილისში ჩატარებისათვის. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს საქართველოს მზადყოფნას და საქართველოს სერიოზულ მიდგომას ევროკავშირისა და ევრონესტის მიმართ. ეს არის დიდად პატრიცემული და დაფასებული ჩვენს მხრივ. დღევანდელი შეხვედრა იმართება ისეთ დროს, რომელიც რა თქმა უნდა მარტივი არ არის. მარტივი არ არის საქართველოსთვის. მაგრამ ასევე ეს არ არის მარტივი არც მოლდავეთისთვის, არც უკრაინისთვის. მე შემიძლია უბრალოდ ქვეყნების სია გავაგრძელო და სიმართლე არის ის, რომ არც ევროკავშირისთვის არის მარტივი დრო. მეორე მხრივ შეგვიძლია გავიხსენოთ ყოფილა თუ არა წარსულში მარტივი დრო. გსმენიათ თუ არა პოლიტიკოსებს, ეხლა კარგი დრო არის სამუშაოდ და კარგი დროა იყო პოლიტიკოსი შეგიძლიათ გაიხსენოთ ესეთი დრო ისტორიიდან, მე მგონი ვერა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შეჩვეკიდებათ სირთულეს, მაინც როგორც ქალბატონმა პრეზიდენტმა ახსენა მის სიტყვაში, შეგიძლია იგრძნო, რომ პოლიტიკა კიდევ ერთხელ ხალხს გაუსვამს მომხდარა წარსულში, ხდება უფრო და უფრო პოლარიზებული. შეგრძნება ჩვეულებრივი მოქალაქისა. არის ის, რომ ყველაფერი შავ-თეთრი, ან კარგი, ან ცუდია. ვინც ერთ მხარეს არის, მაინდა-მაინც უნდა იყოს კარგი და მეორე მხარეს დგომით ცუდი და არ ამგონია, რომ ამას კარგი დასასრული ექნება და ყოველ შემთხვევაში ასე გვასწავლის ისტორია. ცხოვრება არასდროს არ არის შავ-თეთრში გამოხატული, არ მინდა ძალიან ფილოსოფიური ვიყო, მაგრამ თუ ვიტყვი, რომ ცხოვრება კომპლექსურია, ალბათ ყველა დამეთანხმებით. ჩვეულებრივი მოქალაქე კომპლექსურ გადაწყვეტილებას მის ყოველდღიურობაში იღებს და ეს გადაწყვეტილება კიდევ უფრო რთულდება, როდესაც წარმოადგენს მილიონობით ადამიანს, ევროპულ მაგალითზე ასობით მილიონობით ადამიანს, რაც თავისთავად ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება კომპლექსურია და ამასთანავე პასუხიც რთული და კომპლექსურია. ყოველთვის პოლიტიკაში არის ხალხი, რომელიც ამბობს, რომ მე ვიცი. მე უმეცით ხმა და ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ ეს არ არის სიმართლე და უკვე ისტორიიდან ვნახეთ კიდევაც ყველა პრობლემა კომპლექსური თუ სხვა ერთობლივი ძალისხმევით, დიალოგით, დისკუსიით და კომპრომისით შეიძლება იყოს გადაჭრილი. ასევე უნდა ვთქვა, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია თავისთავად არ წარმოადგენს კონკრეტულ ერს. პოლიტიკური პარტიები ერთობლიობაში წარმოადგენენ. თავისთავად ეს ფაქტი უკვე გვიძგებს დისკუსიისა და კომპრომისისკენ. ერთხელ უნგრელმა პოლიტიკოსმა, როდესაც ვიწყებდი ჩემს საქმიანობას, მითხრა, რომ ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ დემოკრატიაში ძალაუფლება დიდხანს არ გასტანს. დემოკრატიული პოლიტიკოსის ბოლო ან წაგება, ან ასაკია, ან ნებისმიერი სხვა და ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ რასაც აკეთებთ არ არის, ასე ვთქვათ, სამუდამო. და რაც ნიშნავად თავისთავად ნიშნავს იმას, რომ როგორც მთავრობა ეპყრობა ოპოზიციას, იგივენაირად მოეპყრობა მას ოპოზიციას მომთავრობაში და იგივე არის მოწინააღმდეგე მხარისთვისაც, როგორც ოპოზიცია იყენებს მისხედ არსებულ ინსტრუმენტებს, რომ
დაადასტუროს და აჩვენოს თავისი პოლიტიკური შეხედულება, მაგალითს უქმნის მომავალ ოპოზიციას. და ეს არის სწორედ დემოკრატია და ამიტომაც ჩვენი პასუხისმგებლობა არის მთავრობაში თუ ოპოზიციაში ნებისმიერ ქვეყანაში. იქნება ეს გაფართოების პროცესში მყოფ ქვეყნებში, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში თუ ევროკავშირის ქვეყნებში. სხვა რა შეგვიძლია აღვნიშნოთ დისკუსია, კომპრომისი და საკმაოდ დეტალური საუბარი. ეს სწორედაც წარმატების რეცეპტი არის ევროკავშირის წარმატების უკან. 70 წლიანი მშვიდობის ერა პირველად ევროპის ისტორიაში. სწორედაც ამის შედეგ შეიძლება ზოგჯერ მოსაწყენი, ზოგჯერ გამაღიზიანებელიც კი იყოს ამ მუდმივი დიალოგის ფორმატში მუშაობა, მაგრამ სხვა გზა არ არსებობს. ეს არის ერთადერთი გზა, რითაც შეგვიძლია შევქმნათ ძლიერი ევროპა. ეს არის ევროპული გზა. ეს არის გზა, რომლითაც დასაწყისიდან სადაც 6, 10, 12, 20, 22, 25 და იმედია 35 გაერთიანებული ერი ერთად ავაშენებთ ევროპას. ამას გადავყავარ შემდეგ საკითხზე. რომ ევროპული მომავალი არ სრულდება სადღაც პოლონეთის, სლოვაკეთის, უნგრეთის, რუმინეთის საზღვარზე. ჩვენ ვართ ევროპა, აქ, ამ დარბაზში. და ჩვენ არ შევაჩერებთ გაფართოების პარტნიორობის პროცესს, არ შევაჩერებთ ევროკავშირის გაერთიანებისა და ევროპის გაერთიანების პროცესს. და რაც მიუხედავად იმისა, რა მოისმინეთ თქვენ უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში, სკეპტიციზმი ნებისმიერი პოლიტიკოსებისგან, თუნდაც ევროპული ქვეყნების პრეზიდენტებისგან, გაფართოების პროცესი არ გაჩერდება. და იცით რატომ? არა იმიტომ, რომ ეს ჩვენი ერთი საერთო მომავალი არის, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ყველა ევროპელი ვართ. და ეს არ შეჩერდება, ვინაიდან უკანასკნელი 70 წლის განმავლობაში უკანასკნელი ყველა გადადგმული ნაბიჯი გაფართოებისკენ დამთავრდა გაძლიერებით. რა თქმა უნდა, სკეპტიკოსები არსებობდნენ. ამ დიდ ოჯახში ყოველთვის არის გამოწვევები. თითოეული ერი თავის კულტურას წარმოგვიდგენს პოლიტიკურს თუ სხვას და ეს ყოველთვის არ არის მარტივი, რომ შეინარჩუნო ერთიანობა, თუნდაც ოჯახში. მე უკვე ისეთ ასაკში ვარ, სადაც უკვე ხვდები დედამთილი. მე მგონი მე თვითონაც ჩემ თავზე გამოვცდი იმას, თუ რას ნიშნავს ოჯახის გაფართოება. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, მაინც უნდა შეძლო ჰარმონიისა და ერთიანობის შენარჩუნება და იგივე ეხება სწორედაც ევროკავშირს და სხვა ერებსაც. ასე რომ მინდა გარწმუნოთ, რაც კი არ უნდა მოგესმინათ უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში ევროპელთა უმრავლესობა ევროპის გაძლიერებას, გაერთიანებას და გაფართოებას უჭერს მხარს და დარწმუნებული ვარ, რომ ევროპარლამენტის უმრავლესობას სურს, რომ გააფართოვოს, გააძლიეროს და განახორციელოს გაფართოების პროცესი. და სწორედაც ეს დავიწყეთ 10 წლის უკან თქვენთან ერთად, როდესაც შევიკრიბეთ, რომ ჩამოგვეყალიბებინა სტრატეგიული და ამბიციური პარტნიორული ერთობა. ვიღეთ გადაწყვეტილება, რომ უფრო დაახლოებული ევროპა ქონოდა და წელს, როდესაც 10 წლის იუბილეს აღნიშნათ აღმოსავლეთ პარტნიორობისა, ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ ჩვენი მიღწევებით, მაგრამ ძალიან ბევრი კვლავ გვაქვს გასაკეთებელი. შეგვიძლია ვიამაყოთ იმით, რომ ხელი მოვაწერეთ 3 ასოცირების შეთანხმებას უკრაინას, მოლდავეთთან და საქართველოსთან, ასევე დავიწყეთ დეტალური და ღრმა პარტნიორობა სომხეთთან. ასევე განვაახლეთ მოლაპარაკება ახალ შეთანხმებაზე აზერბაიჯანთან და გვაქვს ასევე ინტეგრირების ფაქტი, ბელარუსის ინტეგრირების ფაქტი, რაც თავისთავად უკვე მიღწევა არის. თუნებას მომცემთ სულ რაღაც რამდენიმე მოსაზრებით შევეხები იმას, თუ რა გამოწვევები დგას ჩვენს წინაშე, ევროკავშირის თუ ყველა ქვეყნის წინაშე. ჩვენ ვართ და შეგვწევს
რომ მოვახდინოთ ევროკავშირის ეკონომიკის გაძლიერების პოპულარიზაცია. კონკრეტულად პრობლემების ფონზე ჩვენი ეკონომიკა არის საკმაოდ მყიფე და მედეგი. ყოველთვის არის ახალი გამოწვევები, მაგრამ არსებობს ერთი მაგრამ. გვაქვს ახალი პრობლემები. გვაქვს მზარდი უთანასწორობა. ასევე ჩვენთან პრობლემად იყო სოციალური უსამართლობა და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი რამდენიმე წლის საერთო მიზანი სწორედაც რომ სოციალური ევროპის და ინკლუზიური ევროპისათვის ბრძოლა იქნება. ჩვენ გავაძლიერეთ ჩვენი დემოკრატიული ინსტიტუტები უკანასკნელი 10 წლების განმავლობაში, მაგრამ კიდევ ერთი მაგრამ ფერაზროს ვერ გავჩერდებით კანონის უზენაესობის, კარგი მართლობის და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას. კორუფცია, რომელიც ანადგურებს ჩვენ საზოგადოებებს. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ბერს ვაკეთებდით ენერგოეფექტურობისა და გარემოსათვის დავხარჯეთ საკმაოდ დიდი ფინანსური სახსრები და საკმაოდ დიდი ინვესტიციები გადავახორციელებთ, მაგრამ ყოველს უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ არის საკმარისი. ასევე უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი ნამოქმედარი მინიმალურია ან კიდევ უფრო ნაკლები. ასევე ვამაყობებით, რომ წინა კვირას ევროპარლამენტმა მიიღო კლიმატის კრიზისის რეზოლუცია. ამ კვირაში კომისია მეც ვიმედოვნებ, რომ შეძლებს წარადგინოს ამბიციური მწვანე შეთანხმება. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ესეც ჩვენი საერთო დავალება იქნება მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ვიბრძოლეთ ადამიანის უფლებებისთვის, რომ დაგვეცვა უმცირესობები, გაგვეძლილებინა ჩვენი უსაფრთხოება. რა თქმა უნდა, გვაქვს ახალი გამოწვევები. თქვენ ბრძანეთ რუსული გამოწვევა. რა თქმა უნდა, ამას წინ უნდა აღუდგეთ ერთად. ყველა ის საკითხი, რომელიც მე ვახსენე უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში, ეს არის საკითხები, რომელსაც წინ აღუდგებით ერთიანობით და არა ცალკეული ქვეყნებისა. ყველა ევროპის ქვეყანამ ეს ერთად უნდა გააკეთოს და ამიტომაც ევრონესტის ასამბლეა და პროგრამა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ერთადერთი გზა გაუმჯობესებისკენ, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი მოქალაქეების ცხოვრების ხარისხი. ეს იყო ჩემი პოლიტიკოსად გახდომის მიზეზი. ვიმედოვნებ, რომ ყველა შევძლებთ ჩვენი მოქალაქეებისთვის ცხოვრების გაუმჯობესებას. ევროკავშირი ახლა შედის ახალ ფაზაში, ახალი ინსტიტუციები, ახალი კომისიით. და ვთვლი, რომ ეს თავის თავზე იღებს აღმოსავლეთ პარტნიორობის გაძლიერებას. პარლამენტის პრეზიდენტმა დევიდ სოსოლიმ ბრძანა, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობა არის მისი ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი პრიორიტეტი და ეს ასე დარჩება. ჩვენთვის, აქ ბრძომთათვის ეს არა მარტო ინსტიტუციური, არამედ პიროვნული პასუხისმგებლობა არის, რომ ვაჩვენოთ და წარმოვადგინოთ ისინი, ვინც აქ არ არიან, რომ ჩვენ ვალდებული გვაქვს აღებული ამ პარტნიორობის გაძლიერებისაკენ. აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები იგივე კონტინენტზე ვართ, მსგავსი ისტორია გვაქვს და ჩვენ უნდა გქონდეს ერთიანი მომავალი. ანუ დღევანდელი და ჩვენი დარწმუნება დღეს აქ არ დამთავრდება. არის ბევრი ევროკავშირში, რომელიც თავდადებულია აღმოსავლეთ პარტნიორობის წარმატებისათვის. ასე რომ თხოვნა მექნება ისაუბრეთ, გამართეთ დისკუსიები, კომპრომისებიც გაითვალისწინეთ, ვინაიდან 2020 წლის გაზაფხულზე იქნება აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი და ჩვენ უნდა შევძლოთ ახალი ინიციატივები წარმოვადგინოთ, თუ როგორ შევძლებთ ჩვენი თანამშრომლობის გაფართოვებას. და ბოლოს სიტყვით რა შემიძლია რომ ვთქვა. როგორც უკვე ვახსენე, გთხოვთ კრიტიკულად მიუდექით საკუთარ სხვების მოსაზრებას. აზრთა სხვაობა თავისთავად დემოკრატიის სიძლიერია. ნუ შეგვეშინდება განსხვავებული მოსაზრების. უნდა გვეშინოდეს კომპრომისის არ განხორციელების. მინდა გისურვოთ დისკუსია, საუბარი, კომპრომისები და არა რევოლუციური ცვლილებები. ეს თავისთავად უფრო დაგვაახლოვებს ევროპისკენ, რომლისკენაც თითოეული ჩვენთაგანი მუშაობთ ასე გულდასმით. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა.
დიდი მადლობა ქალბატონო ვიცე-პრეზიდენტო საკმაოდ შთამბეჭდავი განაცხადი იყო გაფართოების ჭრილში, რამაც თავისთავად ჩვენი საქმე გაამარტივა. უღრმესი მადლობა. ძვირფასო კოლეგებო, ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონი თავმჯდომარემ და ქალბატონო პრეზიდენტმა უნდა დააქტოვოს. ამიტომაც შეიძლება რამდენიმე წუთიანი ტექნიკური შესვენება, რომ საშუალება მისცეთ ჩვენს სტუმრებს დატოვონ დარბაზი. მოდით ეხლა ტექნიკურ შესვენებას გამოვაცხადებ რამდენიმე წუთით.